მოგესალმებით მეგობრებო. აი დაგიბრუნდით მეორე ნაწილის chest opening-ից Clash Royale-ში. და რა ვიცი, რა იმედია მოგეწონებათ. მეორე ნაწილი არის, არ არის ისეთი მაგარი chest-ები, რაც წინაზე იყო, მაგრამ იმედია მოგეწონებათ. სანამ chest opening-ს დავიწყებდეთ, გეტყოდით, რომ ის ხო, მოკლედ რა ლეგენდარიც მინდა, ეს არის Electro Wizard-ი მე-11-ზე და მინდა Mega Knight-ი. Electro Wizard-ი shop-ში ვიყიდე დღეს და კიდე ერთზე უარს არ ვიტყოდი. კარგით, აქ მეგობარმა მომიწვია, არა უშავს. მოკლედ მოდი დავიწყოთ, გეტყვით რომ გვაქვს ორი silver chest, ერთი magical chest, ერთი crown chest და ერთი legendary chest. არ დაგავიწყეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მოდი დავიწყოთ. აქ დიდი არაფრის იმედი არა მაქვს, უბრალოდ გავხსნათ, რომ პატარა ვიდეო არ გამოვიდეს. 138 გოლდი, ორი Battle Ram-ი და 17 Barbarians. კაი. მოდით გავხსნათ ჯერ Crown Chest-ი. 1193 გოლდი, ორი ჯემი, 28 თესლა, 33 ბომბერი, ერთი ელექტრო დრაგონი და 13 ჯაიენტი. კარგით, სამ ლეგენდარ chest-ს გავხსნიდე, მოდი ჯერ გავხსნათ magical chest-ი, დავიწყოთ. 1504 გოლდი, 5 goblin gang-ი, 10 მორტარი, 11 firecracker-ი, 15 ზაპი, კარგი ზაპს ვაგროვებ, 25 elite barbarians-ი, 18 ზაპისი და არ ამოვიდა სამწუხაროდ ლეგენდარი, მაგრამ არა უშავს 10 poison-ი. აქ არაფერი ისეთი, ახალი chest-ი მოგვივიდა giant chest-ი და მოდით გავხსნათ ეს ლეგენდარი chest-ი და ვნახოთ რა ამოვა. და აბა რა ამოვა? Mega Knight-ი ძალიან კარგია, ეს მჭირდებოდა და ამომივიდა, მოდი დავსკრინოთ. ჩვენიერია. სო ეს დავხურე სეზონ 10, რომელიც მთავრდება ერთ დღეში და 20 საათში და რა მოახერხე და დახურეთ თქვენს ძალიან კაი chest-ები. ეს იყო რა, იმედია მოგეწონათ ეს chest opening-ი. ეხლა შევამოწმე და ძალიან კარგი chest-ები წამოვამალე და ნელ-ნელა დავაგროვებ და გამოვა chest opening-ის მესამე და მეოთხე ნაწილები. რავი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. შეხვედრამდე, მადლობა.